შორცის კამარას მიწი ერთაგან ალიეკიდა მზის ხელ სხივებში. სესხს ასდიოდა კვამლი ქათქათა და ირჩობოდა მაღალ მორევში, რკინის ღუბლება დამოჭედილი ცხა საფეხური ამაღლებულა. მაღლა ღვთის ტახტი იდგა მოქნილი დროში ქცეული უკვდავ სხეულად, იქ ღმერთი იჯდა, ამაყი ღმერთი და მკაცრი მზერი დაჩენდა რისხვას. გოლიათებმა ზურგს მტაცეს ხელი და მიმიყვანეს დარბაზის მიჯნას, მუხრჩა მოყილი ფიცარ ნაგებზე შიში მახჩობდა ჩემ თავთა ზედა. მე დედამიწის იალაღებზე ამდენი ცოდვა დავტოვე წეღან და თითქოს ლოდი გულმკერდზე მეცა. ღვთის ხმა მაღალი ამაყი სიტყვა ირგლივ დაიძრა შავფერი ზეცა, ირგლივ დადუმდა ცამზე და მიწა. ადამიანო სასუფეველში ადრე მომხვდა ხარ რომ დარჩე მარად, მე შენი სულის ვხედავო მორევში იმ ბოროტებას, რომელსაც მალავ მოგიახლოვდა ღვთის სამართალი, დასჯა ყოველი სუფთა და წმინდა. სთქვი შენი სიტყვა რომ ხარ მართალი, გულის სიღრმეში ამის თქმა გინდა. თავი ავწიე და ღმერთი ვნახე. ისევ ადუღდა ძაღვებში სისხლი, ოფლი დასველდა ცოდვილი სახე, ჩემში გაცოცხლდა მომკვდავი ზიზღი უფალო, ხალხმა დაგარქვა ღმერთი. მე ჯოჯოხეთით მაშინებ განა, დედამიწაზე რა ვნახე მეტი, სხვა ჯოჯოხეთი არ არის არა, მე ცრემს და დაღლას უძლევდი დიდხანს, მე ვგრძნობდი ტკივილს, მზდიოდა ოფლი, ხელის დაქნევა და შენი რისხვა არ მინდა ღმერთო, ისედაც მყოფნის სიმართლე გინდა, აგერ ვარ შენს წინ, მუხრჩა მოყილი ლაპარაკს ვბედავ, გული ჯერ კიდე სიცოცხლით მეწვის ნახე, თვალებზე ცრემლი მაქვს, ხედავ, იცი უფალო რა არის ცრემლი? ვერ მიამსგავსებ შენ შექმნილ წვიმას, ცრემლი ისაა, როდესაც ებძვი, ცრემლი ისაა, როდესაც გტკივა, მაგრამ არ იცი უფალო რადგან შენც მკაც თვალებს და შენც ამაყ სახეს არ მოუხდება ეხა ცრემლი და დაღლა რომ არ გაფანტოს ეს სიამაყე, მე გეტყვი მართალს დამსაჯე მერე. ადამიანი ამდენს რომ ვბედავ, მაგრამ რომ მითხრა ვერ დავიჯერებ, მე დამნაშავე რაში ვარ ნეტავ, თუ ეს სამყარო შეიქმნა ღვთისგან, მანდ კი ცოდვები თითო და თითოთ, შენ ღმერთო პასუხს მოითხოვ ვისგან, თუ ყველაფერი შექმენი თვითონ, ცოდვებით არის სამყარო სავსე, რადგან შევცოდავთ და ვმალავთ ვითომ, შენ ეს სამყარო შექმენი ასე და დამნაშავეც შენა ხარ თვითონ. ადგა უფალი, დატოვა ტახტი და ისევ შიშმა უეცრად დამჭრა, შემხედა ზედა ყველაფრით დაღლილს და თითქოს მონას პასუხი გამცა. გტკივა და ასე იქნება მარად, რადგან ეს არის სამყოფი ხალხის, რადგან ცოცხალი აქციეთ მკვდარად, რადგან ბრალს მადებთ სანაცვლოდ მადლის, ნახეთ სამყარო მშვიდი და სუფთა, მერე დაგლიჯეთ დაკოტეთ ეცით, მტვერი ააგდეთ სიმართლის შუბთან, ეხლა იმ მტვერში სამართალი.